გამარჯობა, ეს არის პოდკასტი თავისუფლების მიღმა, რომელიც ხორციელდება ევროპულ-ქართული ინსტიტუტის მიერ Friedrich Naumann ფონდის მხარდაჭერით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ აჭარის ტელევიზიის ირგვლივ მიმდინარე მოვლენების შესახებ და ვეცდებით გავერკვეთ თუ რა ხდება ამ ტელევიზიაზე, რატომ გახდა ასეთი პრობლემური, პროფესიონალი და საკუთარი საქმის მცოდნე ჟურნალისტების არა მარტო არსებობა და საკუთარი საქმიანობა, არამედ ზოგადად მათ მიერ საკუთარი აზრის გამოხატვა არა მარტო პირდაპირ ეთერში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო არის, არამედ ჩვეულებრივად სოციალურ ქსელში, როგორც ჩანს, ჟურნალისტისთვის სოციალური ქსელების გამოყენება პრობლემური იქნება. დღეს ჩემი სტუმარი არის Malkhaz Rekhviashvili, Malkhaz. მოგესალმებით, გიორგი. უცნაურია, რომ მე ვარ რესპონდენტი და შენ წამყვანი და იმედია მალე გამოსწორდება ეგ. მე ჭვე არ მეპარება, რომ ძალიან მალე გამოსწორდება ეს ამბავი, იმიტომ რომ როგორც მაშინ გითხარი, ყველა თავის ადგილას არის უკეთესი და მე ნამდვილად მოპირდაპირე მხარეს ვგრძნობ ჩემს თავს ცოტა უკეთესად, ისევე როგორც ეჭვი მაქვს შენ. გასაწყისში ახსენე, რომ ვეცდებით გავერკვიოთ რა ხდება მაუწყებელშიო და ცოტა რთულ მისიას შევჭიდებივართ მაშინ, იმიტომ რომ ჩვენ 5 თვეა ვცდილობთ გავერკვეთ საერთოდ რა ხდება მაუწყებელში. დიდი გაუგებრობა და აბსურდი ტრიალებს ჩვენს თავს და ფაქტობრივად ახსნას ვერ უყოვი ყოველ დღე რუსებს აქვს კარგი გამოთქმა ეხა პრაბივაიუტ დნო რა როგ გონია რომ სკერზე არიან იმის ქვემოთაც რაღაცებს პოულობენ და ჩადიან აინტერესებს ახალი წერტილი რა იქნება რომელზეც დაეშვება მაუწყებლის მენეჯმენტი და პრინციპში ერთად ვაკვირდებით და ერთად გავიძებთ ერთად ვაკვირდებით და მე დავამატებდი რომ ერთად ვოცდებით მე პირადად გაოცებული ვარ იმითი რაც ხდება ამ მაუწყებელში. მოდი დავიწყოთ სულ თავიდან. როდის მიხვედი აჭარის მაუწყებელზე, რატომ დაიწყე იქ საქმიანობა და როგორ იყო შენი გზა ჰეშტეგიდან აჭარის ტელემაუწყებელზე მოსვლიდან დღევანდელ სიტუაციამდე, როდესაც შენ Facebook პოსტის გამო სამსახურიდან ძალიან უსამართლოდ ხაზი მინდა გავუსვა, გაუგებრად, უცნაურად გაგიშვეს. მაუწყებელში მოვედი 2018 წლის თებერვალში ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები მუშაობენ მაუწყებელში, რომლებიც აქ გავიცანი და აქ შევიძინე და რომელთაც უკავშირდებათ ის, რომ მე ამ მაუწყებლის ნაწილი გავხდი. სახელებს და გვარებს ყველასაც ვერ ვითხვი, მაგრამ გიორგი მურვანიძეს დავასახელებ ერთ-ერთს, ვიცი რომ მას შეიძლება ჩემთან მეგობრობის გამო მე პრობლემაც შეექმნას მოკლედ მენეჯმენტთან, ესეთი ვითარება გვაქვს მაუწყებელში. მოვედი ჰეშტეგის გუნდის წევრად, რიგით რეპორტიორად და ჩადეთ ფაქტ-ჩეკინგის, მითების გადამოწმების, სახელმწიფო ხარჯვების შემოწმების დანერგვა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში, აკეთებდით ძალიან კარგ რუბრიკას ჩემოდნიანი კაცი, თუმცა საბოლოო ჯამში ისე აღმოჩნდით ჩართული მაუწყებლის გადასარჩენ ბრძოლაში, რომ აი ეს პირველადი ფუნქცია არის, რისთვისაც მე მაუწყებელში მოვედი, დაგვჭა გვერდზე, საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რომ ჩვენი მოღვაწეობა გადაიქცა აქტივიზმად და ამ აქტივიზმის ერთადერთი მიზანი იყო მაუწყებლის გადარჩენა. 2 წელიწადზე მეტია რაც მაუწყებელში ვარ, ამ დროის განმავლობაში მე ვაკვირდებოდი, რომ ის იდეალისტური წარმოდგენა საზოგადოებრივ მაუწყებელზე, რომელიც ხშირად შეიძლება განუხორციელებელი გვეჩვენება და ამიტომ სკეპტიკურად ვართ ხოლმე განწყობილი საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეისადმი, მე ვხედავდი ამ 2 წელიწადნახევრის განმავლობაში ადამიანებს რომლებსაც აქვთ იმისი კვალიფიკაციაც, მოტივაციაც და სურვილიც, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეა შედგეს საქართველოში და მე ეს მაძლევდა მოტივაციას, თორე მეც ხშირად მიჩნდება ხოლმე ეჭვი, რომ ამ ქვეყანაში, სადაც არანაირი პოლიტიკური კულტურა არ არსებობს, ყველაფერი პოლიტიკურად პოლარიზებულია, რამდენად შესაძლებელია მაუწყებელი ააშენო, მეც ხშირად მიჩნდება ამაზე ეჭვი, მაგრამ მაუწყებელში არიან თანამშრომლები, მათი ძალიან დიდი ნაწილი პროფკავშირში, რომლის თავმჯდომარეობის პატივიც მაქვს
ადამიანები, რომლებიც ყოველდღე გარწმუნებენ, რომ ამ ბრძოლას აქვს აზრი, იმიტომ რომ არაფერია შეუძლებელი, როდესაც შენს ირგვლივ ადამიანები მზად არიან იდეისთვის საკუთარი სოციალური კეთილდღეობა, ეკონომიკური კეთილდღეობა და ჯანმრთელობა დადონ სასწორზე და რაღაცა საქმეს, რომელიც მათ უყვართ, მიუძღვნან საკუთარი ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. და მთელი ამ დროის განმავლობაში, რაც მე მაუწყებელში ვარ, ეს გვაძლიერებდა ისეთი რესპონდენტები, როგორც შენ ხარ, მაგალითად, ადამიანები, რომლებიც ყოველთვის მზად იყვნენ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის რესპონდენტები ყოფილიყვნენ და ხშირად ვიცი, რომ შეთავაზებებს შორის მართალია ჰეშტეგი არ იყო ყველაზე რეიტინგული გადაცემა, მაგრამ შეთავაზებებს შორის ხშირად ჰეშტეგთან მოდიოდნენ და ჰეშტეგთან საუბრობდნენ საკუთარ სათქმელზე, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა იგრძნობოდა რესპონდენტებთანაც, რომ ისინიც უყურებენ საზოგადოებრივ მაუწყებელს აჭარაში, როგორც იდეას, რომელიც რაღაცნაირად გამოგვდიოდა და ამაზე მწყდება ყველაზე მეტად გული, რომ რატო არ შეიძლება ახლა მე და შენ ჰეშტეგის ეთერში ზუსტად 7 საათია პრინციპში და საუბრობდეთ მსოფლიოში რა ხდება და როგორ ებრძვიან კორონავირუსს და სამხრეთ კორეაში როგორაა სიტუაცია და რატო არ შეიძლება გიორგი ხატიაშვილთან ერთად ამერიკულ გამოცდილებაზე ვისაუბროთ, მაგრამ არ ტოვებენ სივრცეებს მაუწყებელში სამწუხაროდ და მთელი ეს დრო რაც გავატარე და ეს იმედები რაც მქონდა, სწორედ ამის გამო მწყდება გული და სწორედ ამის გამო არ ვაპირებთ რომ გავჩერდეთ და ბოლომდე ვიბრძოლებთ რომ ეს სივრცეები დავაბრუნოთ. გიორგი გესმის? მადლობა. მე სიმართლე გითხრა, ჯერა რომ რაც უფრო მეტად ცდილობენ რომ დახურონ ეს სივრცეები, მით უფრო მეტ უკუ რეაქციას იღებენ, იმიტომ რომ ერთს დახურავენ, შემდეგ ორი ახალი სივრცე გამოჩნდება და თან დღეს 21 საუკუნეში, როცა ყველას გვაქვს Facebook-ი, ყველას გვაქვს ინტერნეტი, მე მგონი ძალიან რთული იქნება, თუნდაც აჭარაში საზოგადოებრივ მაუწყებელზე და ზოგადად სიტყვის თავისუფლებაზე, იმიტომ რომ მე სიმართლე გითხრა, ეს მოვლენები, ეს ყველაფერი, რაც ხდება აჭარის ტელევიზიის ირგვლივ, მგონია თავდასხმა სიტყვის თავისუფლებაზე. უპირველეს ყოვლისა, რადგან ჟურნალისტებს და განსაკუთრებით ალბათ საზოგადოებრივ მაუწყებელზე უნდა ქონდეს ამისი შესაძლებლობა. შენ გაქრი, მაგრამ მე მგონი ისევ გამოჩნდი. თუ გესმის ჩვენი? გიორგი, ჩემი ხმა ისმის? კი, შენი ხმა ისმის. მე მგონი მირეკავდნენ და გაიქში. რაღაცა პატარა ტექნიკური ხარვეზი გვაქვს, მაგრამ მე მგონი ძალიან მალე გამოსწორდება. სანამ დაუბრუნდებით მალხაზს, მინდა რომ გავაგზავნო ეს აზრი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა და ალბათ ყველაზე მეტად საზოგადოებრივმა მაუწყებელმა შეინარჩუნოს ობიექტურობა და მაქსიმალურად იყოს დაშორებული იმ პოლიტიკურ პროცესებს, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს. როდესაც ჩვენ საკუთარი ჯიბეებიდან ვიხდით თანხას, საკმაოდ დიდ თანხას. გიორგი, არ მესმის სამწუხაროდ შენი ხმა, თუ გესმის ჩემი რაღაც ტექნიკური ხარვეზი გვაქვს აშკარად. კი, ტექნიკური ხარვეზი გვაქვს. ჩვენ მესმის, კი. საქმე ხო არ ჩანს მიკროფონის გათიშული ლოგო, არა, გათიშული. იმედი მაქვს, რომ მალე შემოგვიერთდება მალხაზი და გამოასწორებს იმ პატარა ტექნიკურ ხარვეზს, რომელიც ჩვენ ახლა გვაქვს. მალხაზ დაგვიბრუნდი? მარც ახლა ის ლაპარაკობ. თუ არა. გიო, ჩემი ხმა თუ გესმის, მე გავალ და ხელახლა შემოვალ და ვნახოთ ეგება გამოსწორდეს ხარვეზი. კი ბატონო, კი ბატონო. ლივ დავაწერო, დავედინო. ჩვენი.
ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალხაზი ძალიან მალე შემოგვიერთდება, ყოველ შემთხვევაში ყველაფერი მზად არის და ძალიან გამიხარდება თუ ის მოახერხებს შემოერთებას. მანამდე კი მინდა შეგახსენოთ, რომ თუ თქვენ გექნებათ რამე შეკითხვა, ან გექნებათ სურვილი, რომ კომენტარი დაგვიტოვოთ, თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ თავისუფლების მიღმა Facebook გვერდი და ამ ლაივის კომენტარებში დაგვიწეროთ კომენტარი, რომელსაც ჩვენ გამოვიტანთ აქ ეთერში, პირდაპირ ეთერში და ყველანაირად ვეცდებით, რომ გამოვნახოთ ეთერის ბოლოს დრო, რომ მალხაზმა უპასუხოს იმ შეკითხვას, რომელიც შეიძლება დაგებადოთ. ჯერჯერობით კი ველოდებით მალხაზის დაბრუნებას და აჭარის ტელევიზიის ირგვლივ მოვლენებზე საუბრის გაგრძელებას. ზოგადად ძალიან საინტერესო პროცესი არის ის, რაც ხდება აჭარის მაუწყებლის ირგვლივ. რადგანაც ჩვენ დავინახეთ, რომ ჯერ ჟურნალისტთა ერთი ნაწილი გაუშვეს, შემდეგ უკვე მეორე ნაწილი, მიზეზები იცვლებოდა, მიზეზები სულ უფრო და უფრო საინტერესო ხდებოდა გარკვეულწილად, იმიტომ რომ მე მაგალითად არ მახსოვს ისეთი შემთხვევა, როდესაც ჩვეულებრივი ჟურნალისტი, რომელიც გადაცემაც საკმაოდ წარმატებული იყო, სამსახურიდან წასულიყო მხოლოდ საკუთარი Facebook პოსტის გამო, როგორც ეს მოხდა მალხაზის შემთხვევაში. მალხაზ, ამჯერად თუ გესმის ჩემი? ამჯერად მესმის დაუბრუნდი ბოდიში. ძალიან კარგი. კი, სანამ შენ იყავი გასული, მე ვისაუბრე იმაზე, რომ ძალიან გაუგებარი პროცესები ხდებოდა მაუწყებელში მთელი ბოლო პერიოდის განმავლობაში. მე მაინტერესებს, რას უკავშირებ ამ მოვლენებს, რომელიც დაგვირგვინდა შენი და კიდევ რამდენიმე ჟურნალისტის გაშვებით საზოგადოებრივი მაუწყებლიდან და შენი აზრით, როგორი იქნება საზოგადოებრივი მაუწყებლის მომავალი, იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან ახლოს არის საპარლამენტო არჩევნები, ოქტომბერში ჩვენ ძალიან ცხელი პოლიტიკური სეზონი გველოდება და როგორი იქნება ამ ყველაფერში ახალი მაუწყებლის როლი? ჩვენ პირველი რაც შემიძლია გითხრათ არის, რომ ეს არ იქნება ახალი მაუწყებელი, ეს იქნება კარგად დავიწყებული ძველი ჩვეულებრივი პროპაგანდის მანქანა, როგორც მრავლად გქონია საქართველოს ისტორიაში და როგორც გზასაც ადგას ახლა ჩვენი მაუწყებელი სამწუხაროდ და ჩვენ ცოტა ამის შეკავებას ვცდილობთ ჩვენ პროცესს, როცა უბრალოდ ხელისუფლებას და ძლიერ თამაქვეყნისა არ უნდათ კრიტიკული აზრი ისმოდეს იმ მაუწყებლიდან, რომელიც ფინანსდება ბიუჯეტიდან. მოკლედ 11 მილიონიანი საჯარო სამართლის იურიდიული პირია აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი და ამას ვერ ეგუებიან პირველ რიგში, რომ თითქოს ხო ეგეთი დამოკიდებულება აქვს მათ ბიუჯეტთან, რომ თვითონ იხდიან ფულს თითქოს და როგორ ბედავენ ამდენს. მთელი ამ დროის განმავლობაში ჩვენ ვხედავთ, რომ სწორედ ველის მოსუფთავებას ცდილობენ წინასაარჩევნოდ იმისთვის, რომ მაუწყებელი დაჯდეს იმედის ტრენდზე, ცნობილი წერილის არ იყოს და არ გავაშუქოთ ის საკითხები, რომლებიც პრობლემური იქნება რეგიონის ხელისუფლებისთვის წინასაარჩევნოდ. როგორი იქნება მაუწყებელი წინასაარჩევნოდ, პრინციპში ვერ გეტყვით ვერაფერს, იმიტომ რომ მე მახსენდება სალომე ზურაბიშვილის არჩევნების მეორე ტური, ჩვენ ნახეთ უკიდურესად პოლარიზებულმა მედია გარემომ სადამდე მიიყვანა ტელევიზიები არა მარტო სახელისუფლებო, არამედ ოპოზიციურიც, ეს იყო ყველაფერი გარდა მედიისა, ეს იყო ყველაფერი გარდა ახალი ამბებისა და ანალიტიკისა და
ჩვენ ცხოვრობდით აი ამ რაღაცა კვაზი ჟურნალისტური ისტერიაში და გვიწევდა იმის ყურება, რომ გვერდჩია რომელი მაუწყებელი შეესაბამებოდა ჩვენს პოლიტიკურ გემოვნებას, რომ არ გავჭაღარავებულიყავით, უბრალოდ როდესაც ცისფერ ეკრანს უცქერდით და ამ ვითარებაში აჭარის მაუწყებელი ყველა საერთაშორისო დასკვნის მიხედვით რჩებოდა ობიექტურ, დაბალანსებულ, მიუკერძოებელ ტელევიზიად. Ჰქონდა ხარვეზები, ჰქონდა მათ შორის კომპეტენციის ხარვეზები, კვალიფიკაციის ხარვეზები, მაგრამ თუ შევხედავდით დინამიკას, იზრდებოდა ჩვენი ნდობა საზოგადოებაში, იზრდებოდა ჩვენი პროფესიონალიზმი, ემატებოდა ახალი გადაცემები, ფართოვდებოდით სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის ყოველდღიურად ვახერხებდით ახალი და ახალი თემების მოძიებას და დაფარვას და სწორედ ამ პროგრესის გზაზე გაგვაჩერეს. იმიტომ რომ არც ერთ პოლიტიკურ ბანაკს, რომელსაც აქვს ძალაუფლება ხელში, არ აწყობს მაუწყებელი, რომელსაც შეუძლია მოქალაქეების რეალობაში დაბრუნება. იმიტომ რომ პროპაგანდის მთელი მიზანი არის ის, რომ მოქალაქეები აცხოვროს გამოგონილ რეალობაში. გამოგონილ რეალობაში გულისხმობ, აი მაგალითად გუშინ გავრცელდა, გადავეკიდე, მაგრამ თვითონ ახერხებენ, რომ ყოველდღე ახალი სიმაღლეები დაიბრუნონ. იმედის სიუჟეტის სანდრო გირგვლიანის მკვლელობაზე რაღაცა მობილიქსი აქვს, რაღაცა რუბრიკა, ასე ტრაგედიის გაპამპულავება პოლიტიკური ნიშნებულების დასაწერად კონკრეტული პოლიტიკური პარტიისთვის, არ ვიცი, წარმოუდგენელია და ჩვენნაირი მაუწყებლები, ჩვენნაირი გადაცემები სწორედ იმას უნდა ახერხებდნენ, რომ აი ამ ქარიშხალში, რომელიც გვაქვს მედია გარემოში, ვახერხებდეთ დავრჩეთ ზედმეტი ხელოვნურად შექმნილი ემოციებისგან მიღმა, რომ აი არა მიშას დაბრუნებას და აბა ბიძინა გავაგდოთ ქვეყნიდან, ამ ნარატივიდან თავისუფალ მედია გარემოს უნდა ვთავაზობდეთ მოქალაქეებს და სამწუხაროდ ასეთი სივრცე არ არის და პოლიტიკური კლასის და მეინსტრიმული პოლიტიკური პარტიების მიზანს წინასაარჩევნო წარმოადგენს სწორედ ასეთი მედია გარემოს შენარჩუნება, როგორიც ახლა გვაქვს, იმიტომ რომ ვიყოფით ბანაკებად და ფაქტობრივად წამყვანი ტელევიზიების რეიტინგის გაზომვის შეიძლება გავიგოთ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე რა შედეგები დაჯდება და სინამდვილეში ეს აზიანებს დემოკრატიულ პროცესს, იმიტომ რომ მოქალაქეები ვერ ისმენენ ალტერნატივებს პოლიტიკოსებისაგან, რეალურ ალტერნატივებზეა ბუნებრივია საუბარი და არა საჩვენებელ ბალანსის დაცვისთვის მოწვეულ სტუმრებს. შენ ძალიან სწორად აღნიშნე, რომ აჭარის მაუწყებლის წინააღმდეგ ბრძოლა ფაქტობრივად გამოდის, რომ თითქმის ყველა ძირითადი პოლიტიკური მოთამაშის ბრძოლა იყო, იმიტომ რომ მე მახსენდება გენერალური დირექტორის იმპიჩმენტი აჭარის ტელევიზიის, როდესაც ორივე წამყვანმა პოლიტიკურმა პარტიებმა, როგორც ოპოზიციურმა, ასევე სახელმწიფოებამ მხარი დაუჭირეს ამ იმპიჩმენტის იდეას. რა იდგა მაშინ ამ ყველაფრის უკან, როგორი იყო თქვენი შეგრძნებები მაშინ და იგრძენი თუ არა იმ მომენტში, რომ შეიძლება ეს ყველაფერი კიდევ გაუარესებულიყო და საბოლოო ჯამში მიგვიღო ის შედეგი, რომელიც ჩვენ მივიღეთ გუშინ. ნათია კაპანაძის იმპიჩმენტი იყო ცალსახად პოლიტიკური აქტი. ნათია კაპანაძისთან შეიძლება ჩვენ ბევრი პრეტენზია ჰქონდა, იყო თუ არა ის კარგი მენეჯერი თუ ცუდი მენეჯერი თუ არ ღვევდა თუ არა თანამშრომლების უფლებებს, ეგ არის ცალკე განხილვის საგანი და იმპიჩმენტი იყო თუ არა ნორმალური პროცესი, როდესაც 6 თვე აქვს საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორს დარჩენილი, ეგ არის მეორე საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვუყურებდით სიტუაციას, როცა ადამიანი, რომლის დირექტორობის პერიოდში საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა და დაიწერა საკმაოდ მნიშვნელოვანი დასკვნები, ეს ადამიანი მაუწყებლიდან საკუთარი ვადის ამოწურვამდე 6 თვით ადრე გააგდეს. ანუ არაფერი მაუწყებელში ისეთი არ ხდებოდა, რაც იმპიჩმენტის პოლიტიკურ წონას გაამართლებდა. ხო, იმპიჩმენტი ხო პოლიტიკური მოვლენაა, რაღაცა საშინელება უნდა ხდებოდეს, ქვეყანა უნდა ინგრეოდეს. ეთერში არ უნდა იყოს მაუწყებელი, რომ ადგედა დირექტორი სამსახურიდან გააგრა, ფულს უნდა იდევდეს ჯიბეში და ადგნენ და რაღაც პოლიტიკური მოტივებით გაუშვეს სახლში ადამიანი, რომელიც ისედაც მიდიოდა 6 თვეში, ხო, რა საჭირო იყო იმ ვითარების შექმნა, რომელიც მათ შექმნეს. ამ დროიდან მოყოლებული ჩვენ ვაკვირდებით მაუწყებელში ზუსტად იმ პროცესს, რასაც ვაკვირდებით სამოქალაქო აქტივიზმში თუ პოლიტიკაში. ანუ ჩვენ გვაქვს მხარე, რომელიც საუბრობს რაღაცა ღირებულებებზე, მაგალითად 2 წელი გავიდა, ჩემი საყვარელი მაგალითია,
2 წელი გავიდა იმ მოვლენიდან, როდესაც ღამის კლუბებში პოლიცია რატო შევარდა კაციშვილმა ვერ გავიგეთ, ვინ დაიჭირა, საერთოდ რა მოხდა ვერ გავიგეთ, ადამიანები დაარბიეს გართობის გამო. ამას მოყვა სერიოზული პროტესტი ჩვენ ქვეყანაში და მაშინ ხელისუფლებასთან აფილირებულმა სხვადასხვა ფორმით ორგანიზაციებმა გამართეს კონტრაქციები. გვახსოვს, ხო? ანუ ხელისუფლებამ შექმნა ილუზია, რომ თითქოს ამ საკითხზე არსებობდა 2 მხარე. ზუსტად ამავე ილუზიის შექმნას უწყობენ ხელს მაუწყებელში, რომ თითქოს არსებობს 2 მხარე იმაზე, რომ პროფკავშირის თავმჯდომარის გაშვება სამსახურიდან არ შეიძლება. თითქოს არსებობს 2 მხარე იმაზე, რომ მთავარი საინფორმაციო წამყვანი ეთერიდან არ უნდა მოხსნა. თითქოს არსებობს 2 მხარე იმაზე, რომ თუ დებულება გიკრძალავს ვების მიმართულების ხელმძღვანელის გაშვებას, ადგე და ფუნქციები ჩამოართვა და სახელი დაუტოვო. ამაზე ხო 2 აზრი არ არსებობს, მაგრამ ქმნიან მოდელირებულ ვითარებას, რომელშიც ამ 2 აზრის არსებობის ლეგიტიმაციას ცდილობენ, რომ თითქოს ლეგიტიმურია თქვათ, რომ აი ისი Facebook-ზე თუ კრიტიკული პოსტი დაწერა ჟურნალისტმა და მხარე დააფიქსირა, არ შეეფერება ჟურნალისტს და მოდი მოუხსნათ ეთერიდან და მე მეორე ჟურნალისტი რომ ამ პირველ ჟურნალისტს სოლიდარობას გამოუცხადებს, ის მოდი სახლში გაუშვათ. საერთოდ ეს ხო აბსურდია და სწორედ ზუსტად იგივე რაც ხდება ქვეყანაში პოლიტიკურ ველზე, ზუსტად იგივე ხდება მაუწყებელშიც, რომ მე როდესაც ასეთ რაღაცებზე იწყებ ბრძოლას და პროტესტს, მე ვიწყებ მანაკებად დაყოფას, რომ აი ნათია კაპანაძის დროს რა შვებოდი, იმის სოსოს ტურუას დროს რა შვებოდი, თეას ესხლაძის დროს რა შვებოდი, ზუსტად იგივე რაც პოლიტიკურ ველში ხდება, რომ აი 2012-მდე რასაკეთებდი, მიშას დროს რა შვებოდი, ედუარდის დროს რა შვებოდი და აი ეს უკიდურესი პოლარიზება, რომელიც ქვეყანაშია, რომელიც მედიაშია, რომელიც ყველა ცხოვრების ყველა სფეროშია გავლენას ახდენს მათ შორის მაუწყებლის გადასარჩენად ბრძოლაზეც. იმიტომ რომ აქაც შემოდის ეს უკიდურესი პოლარიზება, როდესაც ადამიანებს ავიწყდებათ, რომ პირველ რიგში ვართ ადამიანები, თანამშრომლები, კოლეგები და ეს წითელი ხაზები არ უნდა გადავკვეთოთ რაღაცების გამო. მიუხედავად იმისა, თუ რა დიადი მიზნისთვის შეიძლება ვიბრძოდეთ, არ შეიძლება ადამიანი Facebook-ზე გამოქვეყნებული პოსტის გამო კორონავირუსის პანდემიის დროს, როცა ეკონომიკური კრიზისი გვაქვს, სახლში გაუშვა. ოკეი, მე მაქვს ახლა საბედნიეროდ იმის საშუალება, ჩემი მეგობრებიც, ჩემი ოჯახიც მიქმნიან ფინანსურ სტაბილურობას და მოკლედ შიმშილით არ მოვკვდები ბოლო-ბოლო ყოველდღე შემიძლია მეგობართან მივიდე და რა ვიცი, დამაპუროს, ხო, დედაჩემს დაურეკო და სიგარეტი მიყიდოს, მაგრამ ამ ვითარებაში ადამიანი ადგე და სამსახურიდან გაუშვა უაპელაციოდ ყოველგვარი დასაბუთების გარეშე. გარდა იმისა, რომ პოლიტიკურად არასწორია, ადამიანურად არასწორია, იმიტომ რომ ადამიანს წირავს შიმშილისთვის. ხო, შენ რა იცი, რომ იმას თავისი ოჯახი ფინანსურ გარანტიებს შეუქმნის. ასე როდესაც იქცევიან ადამიანები, ეს მეტყველებს არაჯანსაღ პოლიტიკურ სიტუაციაზე ქვეყანაში, რომელმაც ყველაფერი გარყვნა და გახრწნა, რაც ამ ქვეყანაშია. ადამიანებს დაგვავიწყდა, რომ პირველ რიგში ერთმანეთთან ურთიერთობებს არ უნდა გადავაბიჯოთ. გიორგი, ისევ გაწყდა შენი ხმა სამწუხაროდ. ძალიან სწორი პოზიცია არის და სრულიად გეთანხმები ამ ყველაფერში. თუმცა იმ სიტუაციაში, რომელშიც ჩვენ ვართ, როცა თითქმის ყველა ტელეკომპანია, ყველა მედია საშუალება გარკვეული დოზით მაინც არის დაკავშირებული რომელიმე პოლიტიკურ ბანაკთან, რამდენად სიცოცხლის უნარიანი გონია შენ იარსებოს დამოუკიდებელმა მედიამ, რომელიც შეძლებდა ამ ყველა ბანაკის მიღმა დამდგარიყო და სრულიად ნეიტრალური, დაბალანსებული და ობიექტური ინფორმაცია მიაწოდოს თავის მაყურებელს. ეყოლება თუ არა ეგეთ მედიას მაყურებელი ამ კითხველი ერთის მხრივ და მეორეს მხრივ, როდესაც ჩვენ უკვე შევეჩვიეთ ძალიან მყვილად სათაურებს, ეგრეთ წოდებულ ციტატებს, როცა ჟურნალისტები ცდილობენ, რომ მაქსიმალურად შენ ამაზე ისაუბრე. საუბრის დასაწყისში, როცა ჟურნალისტები ცდილობენ, რომ ნებისმიერი სიტყვა გამოიყენონ საკუთარი პოლიტიკური ოპონენტის წინააღმდეგ. რამდენად გონია შენ, რომ ამ სიტუაციაში ჟურნალისტიკა, მაღალი კვალიფიციური, მცოდნე ჟურნალისტიკა იარსებებს? მე არ ვარ ხოლმე ზოგადად სკეპტიკურად განწყობილი მოქალაქეების მიმართ, იმიტომ რომ ერთ და იგივე მოქალაქეები 2000-იანი წლების დასაწყისში უყურებდნენ მაგალითად სერიალს დაკარგულები და
2020-იანში, 2020-ში უყურებენ თურქულ და ინდურ სერიალებს. და ეს იმიტომ კი არა, რომ მათ რა ქვია, გემოვნება გაუფუჭდათ. იმიტომ რომ ჩვენ ალტერნატივა არ შევთავაზეთ და ტელევიზორი გამოვწენეთ უხარისხო რაღაცებით. ამიტომ მოქალაქეებში პრობლემა არ უნდა ვეძებოთ. ის რომ ყავს ამხელა რაოდენობა პროცენტით გადაუწყვეტელი ამომრჩეველის ზუსტად იმას აჩვენებს, რომ მოქალაქეები ეძებენ ალტერნატივებს. ის რომ როდესაც ჩვენ ნახავთ რეიტინგებს სანდოობასთან დაკავშირებით, ის რომ მედია არ არის ყველაზე სანდო, არასამთავრობო არ არის ყველაზე სანდო, ხო? ვერ ვიმსახურებთ ხალხის ნდობას, ზუსტად იმაზე მეტყველებს, რომ ადამიანები ეძებენ ალტერნატივებს, ვინ იქნება, ვინც მათ მოусმენს, მათ დაელაპარაკება და მათ მიცემს ეთერს და ასპარეზს. და როცა ადამიანები ამას ეძებენ, ყოველთვის არსებობს სივრცე, რომ შენ ეს გააკეთო და შენ ეს შესთავაზო და ყველაზე კარგი შანსი ამის კეთების აქვს საზოგადოებრივ მაუწყებელს, იმიტომ რომ ის თავისუფალია პოლიტიკური ფულისგან და ის თავისუფალია ბიზნეს ინტერესებისგან. მას არ აქვს კომერციული ინტერესი, რომ დღეს ეთერში მისცეს რაღაცა რაც დღესვე დაუდებს რეიტინგს. მას შეუძლია, რომ 2 წლიანი, 3 წლიანი სტრატეგიული გეგმები წეროს და ნელ-ნელა მოიზიდოს მაყურებელი. მას არ აქვს მას არ უწევს ფორს-მაჟორში მუშაობა. და ამიტომ არის საზოგადოებრივი მაუწყებელი მნიშვნელოვანი ღირებულება, რომ გადავარჩინოთ, რომ თუ ჩვენ გვეყოლება კარგი საზოგადოებრივი მაუწყებელი, ის აუცილებლად დაწერს რეიტინგს და ის აუცილებლად იქნება ტონის მიმცემი სხვა კომერციული მედიებისთვის, იმიტომ რომ თუ ჩვენ მაყურებელს შევარჩევთ ხარისხიან პროდუქტს, მერე კომერციული მედიები იძულებულები იქნებიან თავადაც ხარისხიანი პროდუქტი აკეთონ, წინააღმდეგ შემთხვევაში თავისი ისტერიკული ტონით დაკარგავენ მაყურებელს. და ვინაიდან ახლა ამ ვითარებაში ჩვენ ალტერნატივას ვერ ვთავაზობთ მოქალაქეებს, ამიტომ ინარჩუნებს ეს ტონი პოპულარობას. ეს რაღაცა ურთიერთგადაჯაჭვული ამბებია და თუ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა არ მოახერხა ამ ვითარებაზე მაღლა დადგომა, ვერ გამოვალთ ამ ჩაკეტილი წრიდან, იმიტომ რომ მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს პოლიტიკური და კომერციული ინტერესებისაგან თავისუფალი ფული. სხვანაირად ვინც მოიტანს ფულს, ხო ძალიან მარტივად, ვინც იხდის ის უკვეთავს. ვინც მოიტანს ფულს, გინდა არ გინდა იწყებ ან მისი დაკვეთის შესრულებას, ან მის ნამი ლოიალური ხარ, ან საჭიროების შემთხვევაში მას ვერ გააკრიტიკებ. მაგალითად, ეხა მე რომ გავხსნა ტელევიზია, რომელშიც ფულს მომცემს, რა ვიცი, ზარავა, მაგალითად, რომელიც აგერ რივიერაზე 5 საათამდენს აკეთებს და მითხრას, რომ აი სრულიად თავისუფალი ხარ, ოღონდ მე არ უნდა გამაკრიტიკო, ეგ უკვე აღარ იქნება თავისუფალი ჟურნალისტიკა. და შესაბამისად, საზოგადოებრივი მაუწყებელი ამიტოა გადასარჩენი, რომ მხოლოდ მას შეუძლია დანარჩენი მედია სივრცის და მათ შორის პოლიტიკური სივრცის გაჯანსაღებაში წვრილის შეტანა. არ შემიძლია არ კითხო, თქვენ რას გეგმავთ უკვე მომავალში? ფიქრობ თუ არა, რომ ბრძოლა უშუალოდ აჭარის მაუწყებლისთვის დამთავრებულია, აპირებ თუ არა ამ ბრძოლის გაგრძელებას და შენი პირადი ამოცანები, შენი პირადი გეგმები რას უკავშირდება უახლოეს პერიოდში? არავითარ შემთხვევაში ბრძოლა არ არის დასრულებული. ბრძოლა გრძელდება მანამდე, სანამ პროფესიულ გაერთიანებაში, რომელიც ჩვენ შევქმნით, დარჩება ერთი ადამიანი მაინც, ვინც გადაწყვეტს, რომ ამ იდეისთვის ბრძოლა ღირს. ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ. ეს იქნება სასამართლო, პროკურატურა, ევროპული სასამართლო არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ მზადა ვართ, რომ ჩვენი ცხოვრების რაღაცა ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი, ახალგაზრდობის საუკეთესო წლები დავდოთ სასწორზე იმისთვის, რომ შევქმნათ პრეცედენტი, რომ მედიაში ჩარევის გამო ადამიანები ისჯებიან და მედიის გაკონტროლება ადამიანებს არ ეპატიებათ. და შემდგომ, როდესაც მოვა ვიღაცა დირექტორი, მას ეცოდინება, რომ მას ისე დაემართება, როგორც მის წინამორბედს თუ წესიერად არ მოიქცევა. ამისი პრეცედენტი უნდა შევქმნათ და შევქმნათ არა იმიტომ, რომ მე ან თეონა ბაკურიძე ან გიორგი მურვანიძე ან ჩვენი სხვა თანამშრომლები სხვა სამსახურს ვერ იპოვიან და თავიანთ პრობლემებს ვერ მოაგვარებენ. არამედ იმიტომ, რომ ეს მიგვაჩნია სწორად, ეს მიგვაჩნია ბრძოლისთვის ღირებულად, ანუ ყველაფერს უნდა უყუროთ უფრო ფართო კუთხით. აი მაგალითად დეოკუპაციის თვალსაზრისით უნდა უყუროთ, რა ქვეყანას ვთავაზობთ ჩვენ ადამიანებს, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრობენ. ვთავაზობთ ქვეყანას, რომელშიც საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტი შეიძლება Facebook სტატუსის გამო სამსახურიდან გაუშვა. ეგეთი ქვეყანა ისედაც აქვთ. მართალია იბრალებენ სახელმწიფო ვართო, მაგრამ დიდად შორს კი არ არიან მაგ ვითარებისგან. აქვე არიან. ბევრით კი არაფრით არ განსხვავდება ეს ფაქტი რუსული დემოკრატიისგან.
და ამას ვამბობ, რომ ანუ ყველაფერი უნდა დავინახოთ უფრო ფართოდ, ვიდრე ერთი კონკრეტული ადამიანის შრომითი დავა. და რახან თვლით, რომ ეს მნიშვნელოვანია და ამისთვის ბრძოლა ღირს, ჩვენ ვრჩებით ამ ბრძოლაში. მე პირადად ვრჩები, ტელევიზიის შიგნით ვიქნები თუ გარეთ ვიქნები, არსად არ მივდივარ და ყველაფერს გავაკეთებ ჩემს მეგობრებთან და ჩემს თანაგუნდელებთან ერთად ამ სივრცის დასაბრუნებლად, რასაც საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია და რადიო ჰქვია და მაუწყებლის იდეის გადასარჩენად. თუ არ გამოგვივა, დავრჩებით რეგიონში და რაღაც ახალს მოვიფიქრებთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ვეცდებით, რომ კრიტიკული, თავისუფალი, მიუკერძოებელი სივრცე იყოს მედიაში, სადაც ადამიანებს მიესწვლებათ განურჩევლად რასისა, კანისფერისა, სექსუალური ორიენტაციისა, რელიგიური კუთვნილებისა, კონსტიტუციის მიხედვით რომ იმოქმედებს, ეგეთი სივრცე გვჭირდება და ეგეთ სივრცე წარმოგვიდგენია საზოგადოებრივი მაუწყებელი და მე მართლა პატივი მაქვს, რომ ამ ადამიანებთან ერთად ვიბრძვი და ამ ადამიანებთან ერთად პროფკავშირში ვარ და თავმჯდომარე მქვია და არავითარ შემთხვევაში ამ პრივილეგიას არ გავცვლი არაფერზე. მოკლედ აქ ვართ და ვაგრძელებთ იმისთვის ბრძოლას, რომ ერთ დღეს შენ ისევ დაგიძახოთ ჰეშტეგის ეთერში და ისევ ერთად ვილაპარაკოთ იმაზე, თუ რა ხდება მსოფლიოში. ძალიან დიდი მადლობა, მალხაზ. შეგიძლია რომ მოგვიყვე თვითონ ამ პროფგაერთიანების შესახებ, რა ფასეულობებზე დგას, მისი მიზნები, მე როგორც ვხვდები, დიდწილად ემთხვევა იმ მიზნებს, რომელზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ დასაწყისში, თუმცა საინტერესო არის უკვე უშუალოდ ორგანიზაცია, მისი ამოცანები, მისი სტრუქტურა. ჩვენ პროფესიული გაერთიანება დავაფუძნეთ ფორს-მაჟორულ სიტუაციაში, ჩვენი ბრალია რომ ცოტა უფრო ადრე არ ვიფიქრეთ ამაზე და ცოტა უფრო ადრე არ დავიწყეთ თვითორგანიზება, მაგრამ დავაფუძნეთ იმ ღირებულებებზე, რომ ყველა ადამიანი არის თანასწორი კანონის წინაშე, ყველა ადამიანს აქვს შრომის უფლება და რომ შრომის პირობები უნდა იყოს ღირსეული, რომ ადამიანებს არ შეიძლება შრომა აუკრძალოთ, არ შეიძლება განათლების მიღება აუკრძალოთ, კვალიფიკაციის ამაღლება აუკრძალოთ და აუკრძალოთ თავისუფლად საუბარი. იმიტომ რომ ჩვენი პროფკავშირი ჟურნალისტების პროფკავშირია და ჟურნალისტისთვის სიტყვის თავისუფლება და გამოხატვის თავისუფლება, შრომითი უფლება, ანუ რაღაცა პრეცედენტულ მოძრაობაში ვართ და რაც მთავარია, ჩვენ გვერდით არიან ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა სფეროში ანალოგიური მიზნებისთვის იბრძვიან, ხო, მეტროს პროფკავშირები, რომლებიც ჩამოვიდნენ, სოლიდარობა გამოგვიცხადეს და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როდესაც გრძნობ, რომ რიგითი ადამიანები, ვისაც გუშინ შენს ობიექტივში მოხვედრა ჭირდებოდა, მიხვედი, გადაიღე, სივრცე მიეცი და ახლა როგორ გეხმაურებიან და მხარს გიჭერენ და სოლიდარობას გიცხადებენ. საბოლოო ჯამში ესაა ამ პროფკავშირის მიზანი, რომ ბევრი ადამიანი დავაკავშიროთ ერთმანეთს, ბევრი სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელი და საბოლოო ჯამში ადამიანები დავიცვათ ნებისმიერი სახის დისკრიმინაციისგან, იმიტომ რომ თავისუფლება არის თავარი ღირებულება, რისთვისაც ეს ქვეყანა არსებობს, ხო, თორე უსაფრთხოდ საბჭოთა კავშირშიც ვიყავით და ეს თავისუფლება არის დასაცავი ყოველდღიურად. ყოველ დღე ჩვენ არ უნდა ჩავთვალოთ, რომ რაღაცა მოცემულობაა თავისუფლება. თავისუფლება არის რაღაცა, რასაც ყოველდღე გჭირდება დაცვა და ამისთვის თვით ვორგანიზდით პროფესიულ კავშირად და ვცდილობთ, რომ ჩვენი მიზნები შევასრულოთ. რამდენად გამოგვივა ამას რო გვაჩვენებს. მალხაზ, რა არის თქვენი უახლოესი მომავლის გეგმები? რას აპირებთ? უჩივლებთ თუ არა სასამართლოში? შენ უკვე ისაუბრე იმაზე, რომ რა არის თქვენი გეგმა? კი, თქვენ თქვით, რომ უკვე აპირებთ, რომ გამოიყენოთ ყველა შესაძლო მეთოდი, გზა და ხერხი. თუმცა უახლოეს მომავალში რას უნდა ველოდოთ? ჩვენ რამდენიმე საქმე გვაქვს უკვე სასამართლოში, ჩემი საქმეც წავა სასამართლოში, წავალთ ასევე პროკურატურაში, გავასაჩივრებ სოციალურ ქსელში, ქცევის წესს, რომელიც ახლა მიიღო დირექტორმა 20 აპრილს გამოაქვეყნა, 8 აპრილს მიიღო და 20 აპრილამდე არ აქვეყნებდა, წარმოუდგენა არ მაქვს რატო. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას ამ ფრონტზე, ამავდროულად, როდესაც საგანგებო მდგომარეობა დამთავრდება, ჩვენ ვუბრუნდებით იმ აქტივობებს, რომლებიც შეჩერებული გქონდა კორონავირუსის პანდემიის გამო, ეს იქნება აქციები, გაფიცვა, ყველაფერი რაც გქონდა 22 მარტს დღის წესრიგში, ბრუნდება დღის წესრიგში. როდის იქნება გაფიცვა, ეხლა 24 მაისს იქნება თუ არა გაფიცვა, რა თქმა უნდა, ამაზე პასუხი არ აქვს, ამას გვაჩვენებს ვითარება და რამდენად მომგებიანი ან წამგებიანი ან ეფექტური იქნება იმ მომენტისთვის, ამა თუ იმ ნაბიჯის გადადგმა. მაგრამ 22 მაისიდან ჩვენ ვაგრძელებთ
ყველა იმ აქტივობას, რომელიც შეჩერებული ჰქონდა, მათ შორის საკანონმდებლო ინიციატივები, პოლიტიკურ ინტერესთა ჯგუფებთან კონსულტაციების გავლა, საერთაშორისო პარტნიორებთან კონსულტაციების გავლა, დიპლომატიურ წარმომადგენლებთან და ასე შემდეგ, მათ შორის ფონდებთან ურთიერთობა და ასე შემდეგ, ანუ ყველაფერი, ყველა სივრცე, ყველა ის კონსტიტუციური უფლება, რომელიც ახლა შეზღუდული გვაქვს, მოგვეხსნება და ყველა ამ უფლების გამოყენებას ვაპირებთ. მე მინდა წარმატებები გისურვოთ ამ ბრძოლაში. თუ რაღაცით შევძლებთ თქვენ დახმარებას და ზურგის გამაგრებას, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ წამს, იცი რომ ყოველთვის მხარს დაგიჭერთ და ზოგადად ვთვლი რომ უსამართლობასთან ბრძოლა არის თითოეული მოქალაქის პირდაპირ ვალდებულება. ძალიან დიდი მადლობა მალხაზ, ჩვენი სტუმარი დღეს იყო მალქაზ რეხვიაშვილი, აჭარის. მადლობა გიორგი. ჩვენი საუბარი ეხებოდა აჭარის მაუწყებელს, თავისუფლების მიღმა კი მოგვიანებით დაგიბრუნდებათ. დიდი მადლობა. მადლობა.